არა რა, ჩვენთან მთაში რო ნეპტუნობა იციან, ეგეთი არსად არ გენახოს, არც გეგეგოს, არც წეგეკითხოენ. წელსაც სულ წითელი ცხენთევზებით ამოვაჭერით ბიჭებმა. აბა ეგეთი დოღი იყო მარულა რა. სულ ნარჩევ-ნარჩევი დასუქებული 37 ოდერ 8 ფეხაა ვიყვანეთ. სტაროსტამ ეს რო დაინახა ქუდი მოიხადა და ჩაიბუტბუტა, ო დიდო ნეპტუნო, ყოვლის გამკვირვებლო. ეს რვა ფეხები სულ ჩემთან ამოიყვანეთო? ო სტაროსტა ხევისთავო, ერთს დავიტოვეთ მხოლოდ, მაინც ხალხი ამოსული სტუმრად რაღაცაა და დანარჩენი 36 შენ თვინ იყოს. შეგვიწირე, შეგვიწირეო. ო რვაჯერ 36 ჯერ შეგწეოდეთ დიდი ნეპტუნი, რვაჯერ 36 ჯერო. ეს დაიძახა სტაროსტამ, იშიშვლა ხანჯალი და ღანძილის წნილი სულ წვრილად დაკეპა. უცბადვე ატყდა სამზადისი ეგრევე, ორი ხელი გადავაჭერით ჩვენს რვაფეხას იდაყვში. ზინაბიცო ქვაბით წყალი დაადგა მაშინათვე. მეც კარქი მარსკოი კაპუსტა მაქვს ამოტანილი და ამისგან კარქი ტოლმა გამოვაო. ზოგი მწვადად შევწვით, ზოგი ჩავხოხბეთ, ზოგიც კიდე ჩავჩირეით. მოკლედ კარქი დღეობა კი გამოგვივიდა წელსა. გილოცავთ ნეპტუნობას.